ახლა კი ნიუსრუმი და ჩვენი სტუმარი დეპუტატი სალომე სამადაშვილი, ლელოს ერთ-ერთი ლიდერი. გამარჯობა, ქავტო სალომე და მოგესალმები. ქავტო სალომე, ირაკლი კობახიძე მართავს პრემიერის სტატუსით მთავრობის პირველ სხდომას. ახლა ხან მოვისმინეთ მისი განცხადება. ახლა სამთავრობო ცვლილებებზე ამ დღეების განმავლობაში ბევრი შეფასება მოვისმინეთ, თუმცა მაინც და კიდევ ერთხელ თქვენი აზრით როგორი იქნება ირაკლი კობახიძის პრემიერობის გზა? Ну, პირველ რიგში დავიწყებ იმიდან, რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კობახიძე იქნება ოლიგარქის დანიშნული უკანასკნელი პრემიერ-მინისტრი ჩვენს ქვეყანაში. გულისხმობ იმას, რომ ჩვენ წინ და საკმაოდ მალე გვაქვს არჩევნები და ამ არჩევნებზე თუ ჩვენ არ შევძელით, რომ ფუნდამენტური ცვლილება განვახორციელეთ პოლიტიკური და ბიძინა ივანიშვილი გავისტუმრეთ ქართული პოლიტიკიდან, მე ვფიქრობ, რომ არანაირი მნიშვნელობა აღარ ექნება პრემიერ-მინისტრს, რა ქვია, და მე მგონი ახლაც მოვისმინეთ, რომ არაფერი ახალი ბიძინა ივანიშვილის მორიგ, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ქვეშევდომს, რომელსაც ახლა დაარქვეს პრემიერ-მინისტრი, არ აქვს საზოგადოებისთვის სათქმელი. ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ იმ ტრაგედიის ფონზე, რომელიც ჩვენ გასულ კვირასაც ვნახეთ, გამოდის პრემიერ-მინისტრი და იმის ნაცვლად, რომ საუბრობდეს რაიმე სახის პოლიტიკაზე, რომლის განხორციელებასაც აპირებს ხელისუფლება, რომ დაცული იყოს საქართველოს მოქალაქე მომავალში. ხო, იმიტომ რომ საუბარი ჩვენ მოვისმინეთ პროფესიონალებისგან, რომ მეტის გაკეთება შეიძლება, რა თქმა უნდა, სტიქია ყველგან არის, მაგრამ სტიქიის, ასე ვთქვათ, სტიქიასთან უკეთ მომზადებისთვის, მასთან შესახვედრად, ბევრის გაკეთება შეიძლება. ამის ნაცვლად ისაუბრობს ისე, რომ თითქოს ყველაფერი, ასე ვთქვათ, საუკეთესოდ მოაგვარა ხელისუფლებამ, რომელიც უკვე მეორეჯერ ტოვებს ხალხს პირისპირ მარტო მიტოვებულ სტიქიის წინაშე და ჩვენ სამწუხაროდ ხედავთ, რომ არანაირი ხედვა აქ არ არის. იგივე შემიძლია ვთქვა კორუფციაზე. კორუფცია მან ბევრჯერ ახსენა საპარლამენტო მოსმენის დროსაც და ამით ფაქტიურად დაადასტურა ის, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვამბობთ, რომ კორუფციამ შეჭამა ეს ქვეყანა, მაგრამ არ მოვისმინეთ რეალურად რაიმე კონკრეტული გეგმა, ხო, რას ის გაკეთებას აპირებს ის. არ მოგვისმენია არც ერთ სიტყვა იმაზე, რომ გაუმჯობესდეს ეს, არ ვიცი, პენსიონერების მდგომარეობა, პენსია გაიზარდოს, როდესაც ქართული ოცნება ძალიან, ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად თავს ესხმის ჩემს პარტია ლელოს ჩვენი დაპირებისთვის, რომ 1000 ლარი უნდა იყოს ჩვენ ვიცით ჯერა და ვიცით როგორ უნდა იყოს 1000 ლარი პენსია. მოვისმინეთ რამე პენსიონერებისთვის, ვერაფერი ვერ მოვისმინეთ. მოვისმინეთ რამე ახალგაზრდების დასაქმებაზე, ვერაფერი ვერ მოვისმინეთ. ანუ ეს არის ყოველგვარ პოლიტიკურ ხედვას და ეკონომიკურ ხედვას მოკლებული გუნდი, ეს არის იგივე კორუფციული სისტემის წარმომადგენელი, რომლის წარმომადგენელიც იყო მის წინამორბედი, უბრალოდ დღეს სხვა სახელით გვარია. რა შეიძლება და უკვე სხვა თემებზე გადავიდეთ. პოლიტოლოგთან ნაწილს აქვს მოლოდინი, რომ შესაძლოა კორუფციული მადის მოთოკვის თვალსაზრისით ირაკლი კობახიძის ფიგურა პრემიერის პოსტზე იყოს პოზიტიურად განსხვავებული. თქვენ თუ გაქვთ ასეთი განწყობა მის მიმართ? მე არ მაქვს ასეთი მოლოდინი, გეტყვით რატო, იმიტომ რომ ეს კორუფციული სქემა შექმნა ბიძინა ივანიშვილმა და მეტიც, ეს კორუფციული სქემა და ეს სისტემა, რომელზეც დგას მთელი ხელისუფლება, ეს იცით, როგორც აი ბანკოს სახლი არის იქ ერთი, ასე ვთქვათ, რომ გამოაცალო, დაიშლება მთლიანად, იმიტომ რომ ეს ხო არ არის პრობლემა, პრობლემა ჩვენთვის, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობის კიდევ ერთი კვლევა გამოქვეყნდა, ძალიან საინტერესო. ჩვენ პრობლემა ის კი არ გვაქვს, რომ კონკრეტულად მაგალითად ღარიბაშვილი იყო კორუმპირებული და ის რომ აღარ არის ახლა დღეს პრემიერ-მინისტრი, ამიტომ კორუფცია აღარ იქნება. პრობლემა არის კორუმპირებული სისტემა თავიდან ბოლომდე. მათ შორის თქვენ ნახეთ, რომ პარლამენტში მაგალითად გომელაურის უწყება, რომელიც ერთ-ერთი არის გამორჩეული ანგარიშებში როგორც კორუფციის ბუდე, გომელაურისთვის შეკითხვის დასწმის უფლებაც კი არ მომცეს, დამატოვებინეს ხდომა, როდესაც საუბარი დავიწყა მის უწყებაში კორუფციაზე. და ეს არის დამოკიდებულება ამ გუნდის. პოლიტიკური კორუფცია აყვავა ბიძინა ივანიშვილმა და ახლა ძალიან დიდი ბოდიში კობახიძე და სხვები რო ფიქრობენ, რომ თვითონ რაღაც ბიზნესთან მათი კავშირი თუ არ იქნა ხილებული, ამიტომ კორუფციის მიღმა არიან, ეს ასე არ არის. მათ შორის ჩვენ მოვისმინეთ თვით აღიარებითი ჩვენებები ქართული ოცნების ყოფილი წარმომადგენლების მხრიდან, რომ ბიძინა ივანიშვილი ყველას უხდის ფულს და ეს არის პოლიტიკური კორუფცია.
როდესაც თანამდებობის პირები იღებენ ოლიგარქისგან შემოსავალს, ასე ვთქვათ, გარდა იმ ოფიციალური ხელფასისა, რომელსაც მათ ისედაც უხდის ქართველი ხალხი, ქართველი ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფულით. ქართო სალომე, თქვენ იმედოვნებთ, რომ ირაკლი კობახიძე იქნება ამ მთავრობის ბოლო პრემიერ-მინისტრი, თუმცა ამისთვის სულ მინიმუმ ხელისუფლების შეცვლაა საჭირო, ხო? რისთვისაც ოპოზიცია სერიოზული სამუშაო ელოდება წინ. ამდენად მიდის პროცესი იმისკენ, რომ ქვეყანამ მიიღოს სახეზე სამართლიანი კონკურენტული დემოკრატიული არჩევნები. აი დღეისთვის ამ თვალსაზრისით არსებული სურათი რასაც ჩვენებს და ამავე კონტექსში უკვე ნელა მინდა გადავიდეთ საარჩევნო კოდექსში შესატანცლებებზე, რომელიც უკვე პარლამენტმა მეორე მოსმენით მიიღო. ნახეთ, ანუ ვითარებანი შეხედეთ როგორია, ანუ ორი კომპონენტი რო ავიღოთ, შიდა კომპონენტი და გარე კომპონენტი. შიგნით, ქვეყნის შიგნით ყველა გამოკითხვა ადასტურებს იმას, რომ აბსოლუტურ უმრავლესობას ხო ირაკლი ყობახიძე ხო იტყუება და რეალურად ქართული ოცნების მხარდაჭერა არის მინიმალურ, ისტორიულ მინიმალურ ზღვარზე დასული. ამიტომ ჩათვალა მათ შორის ბიძინა ივანიშვილმა, რომ თავად უნდა დაბრუნდეს პოლიტიკაში და ეს ცვლილებებიც ამის მაუწყებელია, რა შეჭირდებოდათ ცვლილებები, თუ კარგად ჰქონდათ საქმე, კარგ პრემიერ-მინისტრებს და წარმატებულ მთავრობას არ ცვლიან. ეხლა მინიმუმზე არის დასული ქართული ოცნების მხარდაჭერა და შეხედეთ რა ხდება, როგორი ვითარება ქვეყნის გარეთ. ფაქტიურად ევროკავშირმა გაყინა ყველანაირი პროგრესის შეფასება ჩვენს ქვეყანასთან ურთიერთობებში, სანამ არ ჩატარდება არჩევნები, ხო? იმიტომ რომ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ ყველა ელოდება, რომ ეხლა როდესაც ჩვენ მივიღეთ ეს ისტორიული შესაძლებლობა რეალიზდა, მიუხედავად ქართული ოცნებისა და კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭეს, რომ ეხლა უკვე შემდეგი ეტაპი ეს არის, რომ საქართველოს მოსახლეობა მაჩვენოს, რომ მათ შეუძლიათ ევროპულ ქვეყანაში ცხოვრება, რაც ნიშნავს იმას, რომ რუსული ოლიგარქიული რეჟიმი უნდა შეცვალო არჩევნების გზით. ამიტომ ევროკავშირი აღარც გამოსცემს აღარანაირ შეფასებებს იგივე მოთხოვნების შესრულებაზე და აქ გადავდივარ მეორე ნაწილზე თქვენ შეკითხვის. რა შეფასება უნდა გააკეთოს ევროკავშირმა, როდესაც აი ეხლა ზუსტად აი ამ 10 დღის მანძილზე ჩვენ ქონდა ევროკავშირის წარმომადგენლობასთან შეხვედრა, სადაც გასაგებად უთხრეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს, როგორც ახლა მე თქვენ გესაუბრებით, ესე რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება არის ევროკავშირის მოლოდინი საარჩევნო კანონმდებლობას, რაც შეეხება და გასულ კვირას ქართულმა ოცნებამ მიიღო ვენეციის კომისიის რეკომენდაციის საწინააღმდეგო ცვლილებები საარჩევნო კოდექსში. რამდენიმე საათიანი დებატების და დისკუსიის შემდეგ მოხდა მაინც ისე, როგორც ამ პროცესს ხედავს მართველი გუნდი და საბოლოოდ, ასე ვთქვათ, მესამე მოსმენითაც ეს არის საბოტაჟი მორიგი ევროკავშირის ამბავი. ოღონდ აქ ერთი რამ მინდა ვთქვა. აი აღნიშნული კანონპროექტის ამ სახით მიღება თქვენი აზრით შეიძლება გახდეს პრობლემა ევროინტეგრაციის გზაზე? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ევროკავშირის მოთხოვნის შესრულების საწინააღმდეგო ამდეგოთ არის მიმართული. ამიტომ არის, რომ ევროკავშირმა გადაწყვიტა, რომ არანაირი შეფასებები აღარ გამოაქვეყნოს არჩევნებამდე, იმიტომ რომ არავის აღარ აქვს მოლოდინი და პირდაპირ გითხრათ ბრიუსელში გადაწყვეტილება მიღებული იქნა ევროკავშირის მიერ, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღო ქვეყანას, იმიტომ რომ ყველა მიცოდა, რომ ქართულ ოცნებას არ უნდოდა, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღო საქართველოს. ეს მიცემდა მათ შესაძლებლობას, რომ გაეძლიერებინათ ანტი ევროპული პროპაგანდა და ეხლა ამის შესაძლებლობა არ აქვს. მაგრამ ამის ფონზე ეხლა როდესაც პირდაპირ კანდიდატის სტატუსს მიღებიდან რამდენიმე კვირაში ისევ ევროკავშირის საწინააღმდეგო ნაბიჯებს დგას ხელისუფლება, ცხადია, რომ არანაირი შეფასებების გაკეთებას აზრი არ აქვს, შეფასება შეიძლება მხოლოდ ნეგატიური იყოს და ამიტომ ყველა ელოდება ეხლა არჩევნებს და არჩევნებზე ხელისუფლების შეცვლას. საკუთარი არგუმენტები აქვს ოპოზიციას, რატომ არ უნდა მოხდეს ამ ცვლილებების დამტკიცება, თუმცა საკუთარი არგუმენტი აქვს ხელისუფლებას, არგუმენტები, რატომ არის ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანი და მოდით ეს არგუმენტები გავშალოთ. ახლა დამტკიცებული პრემიერ-მინისტრი კობახიძე ამბობს, რომ ისინი იღებენ სამართლებრივად გამართულ კანონს, ისე როგორც ზოგადად პარლამენტის უმრავლესობაში გვესმის განცხადებები, რომ ვენეციის კომისიის დასკვნა დაცლილია სამართლებრივი არგუმენტაციისგან და მასში არაფერი წერია გარდა იმისა, რომ დავუბრუნდეთ მოდელს, რომელიც ცესკოს თავმჯდომარეს ექვსთვიან რეჟიმში აგვარჩევინებს. არის თუ არა მართლაც პრობლემა ქვეყანას მუდმივად ყავდეს ექვსი თვით არჩეული ცესკოს თავმჯდომარე? ბახიძეს ხელწერა არის ტყუილების საუბარი და ამას შეხმარება მას, რა თქმა უნდა, პროპაგანდისტული მთელი აპარატი, მათ შორის საინტერესოა ეს გადაადგილებები.
მთავრობის ადმინისტრაციის სტრატკომი და იმედის საინფორმაციო სამსახური ერთი მთლიანი შერწყმული რო არის კიდევ ერთხელ დავინახეთ, ანუ პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც გაბახიძეს მოგონილ ტყუილებს შემდეგ ცდილობს, რომ ქართულ ხალხს დააჟეროს, რომ ეს არის სიმართლე. ტყუილია, ნახეთ, რატომ? პირველ რიგში, არანაირი სამართლებრივი სტანდარტი არჩევნების მიმართ პირველ რიგში უნდა შედგეს ნდობა. ხო, არჩევნები თვითონ არის პოლიტიკური პროცესი, საარჩევნო ადმინისტრაციის ფორმირებაც არის პოლიტიკური პროცესი და წესები საარჩევნო ადმინისტრაცია როგორ ფორმირდება, როგორ ხდება მის ფორმირება, ძალიან განსხვავებულია ქვეყნიდან ქვეყანაში, იმიტომ რომ სპეციფიკა, პოლიტიკური ვითარება სხვადასხვა ქვეყანაში არის განსხვავებული. ამიტომ ჩვენ რეკომენდაციები, რაც მოგვცა ვენეციის კომისიამ და მიშელის შეთანხმების, ასე ვთქვათ, პრინციპების საფუძველზე, ეს ეფუძნება იმ პოლიტიკურ რეალობას, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია, სადაც არ არსებობს ნდობა საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ. ამიტომ საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ ნდობის განმტკიცების მიზნით ჩვენ გვირჩიეს ჩვენმა მეგობრებმა, რომ ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იყოს შერჩეული მაღალი ნდობის ვოტუმით, ხო? ანუ ორმა მესამედმა პარლამენტის მხარი დაუჭიროს ცესკოს თავმჯდომარის კანდიდატურას და ამითი განმტკიცდეს ნდობა საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ. ამით ოპოზიციას სურს, რომ ხელში ჩაიგდოს ცესკოს თავმჯდომარის პოზიცია. ამას ამტკიცებენ მართლობაში. აი, რა საპასუხო არგუმენტებით დაარწმუნებს საზოგადოებას, რომ საზოგადოება ხო გვისმენს ხალხი და კობახიძეს და ბიძინაივანიშვილს კი გონია ქართული ხალხის სულელი და ფიქრობენ, რომ 12 წელიწადია ასრულებენ ამ ხალხს და უნდა გააგრძელონ მათი გასრულება, მაგრამ სულელი ხო არ არის ხალხი. როგორ შეიძლება, რომ ჩვენ ვერ მოგძებნოთ ადამიანი საქართველოში, რომელსაც ექნება როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის ნდობა, ტექნოკრატი, რომელსაც შეუძლია ტექნოკრატიულად გამართული არჩევნების ჩატარება. მით უმეტეს თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში, ხო? სიმართლე კი არის ის, რომ ქართული ოცნება ფიქრობს, იმიტომ რომ, ნუ, დაკარგული აქვს ამ ხალხს უკვე 10, საქართველოს 10 მოქალაქიდან 7 ამბობს, რომ აღარ შეიძლება კობახიძემ და ივანიშვილმა მართონ ეს ქვეყანა, იმიტომ რომ გააღატეკეს ხო ქვეყანა. აი, ჩვენ ამაზე ხო სუტყუილები ვლაპარაკა კობახიძემ, თან აღიარა სასაცილო, ყველაზე სასაცილო ის არის, რომ მან არის ეკონომიკა. ამიტომ ეკონომიკაზე საუბრის დროს ბევრ სისულელეს, ასე ვთქვათ, წამოცდება ხოლმე და მათ შორის წამოცდა ესეთი სისულელე, რომ კი როცა გჭირდება ნომინალურ ზრდას, ზრდის იმას ციფრებს ვიყენებთ, ანუ რეალურად ქვეყანაში არის უმძიმესი მდგომარეობა, კატასტროფული ზრდა ფასების, შესაბამისად გაუფასურება შემოსავლის. ჩვენ გვაქვს, ნუ, მე მგონი 10 წელიწადში 250,000 საქართველოს მოქალაქის სამუდამოდ რო წავა ამ ქვეყნიდან საცხოვრებლად, ეს არის მართლაც ეროვნული კატასტროფა, ხო? და ამის პარალელურად ხედავთ, რომ ფაქტიურად 12 წლის მანძილზე რუსეთზე მთლიანად ჩამოკიდა ქვეყანა ეკონომიკურად და ესეც აღიარა კობახიძემ. ერთი აღიარება იყო, რომ ნომინალური ზრდის მონაცემებს ვიყენებთო და არა რეალურს და ამას ვამბობთ ჩვენ, რომ არანაირი რეალური ზრდა არ არის და მეორე, რომ სრულიად მოაშიშვა ქართული ეკონომიკური სისტემა რუსული კაპიტალისტვის, რუსული ფულისთვის, რუსული გავლენისთვის, როდესაც ჩვენ ფაქტიურად არც ერთი დიდი მნიშვნელოვანი, ან თუნდაც საშუალო პირდაპირი საინვესტიციო პროექტი დასავლეთიდან, ხო, არ განხორციელებულა ანაკლიეს რო თავი დავანებოთ, რომელიც მოკლეს სწორედ იმიტომ, რომ ამერიკული კაპიტალის შემოდინება არ უნდა ყოფილიყო ქვეყანაში. ეხლა ესეთ ვითარებაში, როდესაც არიან, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ხედავენ, რომ ეკონომიკა გაუნადგურეს, გააღატაკეს, ფასები გაზარდეს, თვითონ გამდიდრდნენ, რუსებისთვის მოაშიშვლეს მთლიანად ჩვენი ქვეყანა და რუსეთისგან კიდევ უფრო დაუცველი გახადეს თვითონ მათგანი, რა თქმა უნდა, 10 საქართველოს მოქალაქიდან 7 ღიად ამბობს, რომ უკვე აღარ უნდა ეს ხელისუფლება. ეხლა ამ პირობებში, როგორ ჩანს, კობახიძე და სხვები ფიქრობენ, რომ აი ადმინისტრაციის კონტროლს შეინარჩუნებენ, ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის, ეს მათ რაღაც მერკეტებს მისცემს. ეს თემა ეს ტყუილი მოლოდინია. საკითხი რომ შევაჯამოთ საარჩევნო კოდექსში ცნობები და მე კიდევ რამდენიმე თემაზე მინდა გკითხოთ. ეხლა ამბობთ, რომ ამ კანონ პროექტის შინაარსი ეწინააღმდეგება იმას, რასაც ამბობს ვენეციის კომისია და რასაც 9 რეკომენდაციაში მოგვიწოდებენ პარტნიორები, თუმცა თვითონ ირაკლი კობახიძე მაგალითად პრემიერის სტატუსით პირველ ვიზიტს გეგმავს ბრიუსელში და როგორც აცხადებს, აქტიური კონსულტაციები იქნება რომ ქვეყანას ევროკავშირთან დაახლოების კუთხით კარგი
პრეზიდენტი კონდეს, მაშინ რას ნიშნავს ის, რა განცხადებებიც გვესმის ახალი პრემიერის? ეს ხალხი რომ ესე იტყუება, უკვე მრავალი წელიწადია ირაკლი ყობახიძე და სხვები იმასაც გეუბნებიან, რომ ევროკავშირთან ჩვენ არის ჩვენი მიღწევა, რომ თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს ევროკავშირთან, ოღონდ მათი მიღწევა კი არ არის. ხელი მოაწერეს, მაგრამ სტატისტიკას შევხედოთ, როგორ შეიძლება რომ შენ გინდოდეს ევროკავშირში ეკონომიკური ინტეგრაცია და ევროკავშირთან შენი ბრუნვა სავაჭრო მიდიოდეს ქვემოთ, მიდიოდეს ზემოთ რუსეთთან და რუსეთთან დაკავშირებულ სხვა ეკონომიკურ სხვა ქვეყნებთან, ხო, ყოფილ საბჭოთა კავშირის გულისხმობ. ამიტომ არანაირი ეს ხო ფორმალობა, ანუ კობახიძე ჩავა ბრიუსელში თუ არ ჩავა, საბოლოო ჯამში რა მნიშვნელობა აქვს, რითი ჩადის? ანუ აი რითი უნდა ჩავიდეს, რა უნდა უთხრას, რომ ჩვენ ახლა ევროკავშირის გაფართოების დირექტორატის წარმომადგენლებმა რო გითხრეს, რომ მიიღეთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, ამის საწინააღმდეგო რეკომენდაციები მივიღეთ და უნდა აუხსნას რატო გააკეთა ეს, რა ვიცი, ამის ახსნა არავის არ აინტერესებს, ამის მოსმენა. ამიტომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ეს ხალხი რას ამბობს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევხედოთ რას აკეთებენ ისინი. და მათი გაკეთებული ის არის, რომ 12 პუნქტიდან 3 ნაწილობრივ შეასრულეს, ეხლა 9 პუნქტიდან არც ერთი შესრულებას არაპირებენ და ესე ცხადია, რომ ჩვენ ვერანაირი მოლაპარაკებების დაწყების იმედი არ და ვერ გვექნება. გასაგებია, კიდევ ერთ თემას მინდა შევეხოთ ამ თვალსაზრისით კი მიხეილ სააკაშვილის მესიჯზე გკითხოთ, რომელთაც ის მოქმედ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მიმართავს მიხეილ სააკაშვილის განცხადებით. სალომე ზურაბიშვილის ადგილას რომ იყოს, სახალხო პლატფორმას ქუჩაში გადმოიტანდა, იპოდრომი პრაქტიკულად აღარ არსებობს, მაგრამ არსებობს რუსთაველი, რომლის გავსებაც შესაძლებელია, ასე მიმართავს სწორედ სააკაშვილი სალომე ზურაბიშვილს. ლელო როგორ უყურებს იმ მოწოდებას თუ რეკომენდაციას, რაც ხალხის აკაშურის პრეზიდენტის განცხადებები ალბათ იმ ხალხს თუ არის მნიშვნელოვანი, ვინც ნაცმაძრაობას აძლევს ხმას და ყავს თავისი ამორჩეველი მას. ლელოს ამოცანა არის, რომ აი ეს დიდი უმრავლესობა, დღეს 60%-ია უკვე ეს ადამიანები, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ვინც ამბობს, რომ მე არც ნაციონალურ მოძრაობას მივცემ ხმას, არც ქართულ ოცნებას მივცემ ხმას და ვეძებ შეთავაზებას, მაინტერესებს პოლიტიკური შეთავაზება, რომელიც იქნება ალტერნატივა ლელოსთვის და მოკავშირე, მათ შორის პოლიტიკური ცვლილებების ამ ქვეყანაში არის სწორედ ეს ადამიანები, რომლებიც ელოდებიან ცვლილებას და ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად, რომ ამ ადამიანებს შევთავაზოთ ის ხედვა, რაც ჩვენ გვაქვს პენსიების გაზრდასთან დაკავშირებით, ახალგაზრდების დასაქმების, ეკონომიკური მეგაპროექტების განხორციელების, 9 პუნქტი, რომელიც უკავშირდება საქართველოს რუსეთისგან დაცვის აქტ ევროკავშირში ჩვენი ქვეყნის გაწევრიანებაზე, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სასაუბრო ქართულ ხალხთან და ამაზე ვარ დღეს კონცენტრირებული. არაგულ ფელი გონია მართველ გუნდს, ნებისმიერი ოპოზიციური პარტია და მათი წარმომადგენელი, როცა ცდილობს მიხეილ სააკაშვილის განცხადებებისგან თუ ზოგადად ნაციონალურ მოძრაობისგან დღის წესრიგისგან დისტანცირებას, ოპოზიციიდან ნაწილმა გამიჯვნის პროცესი წამოიწყო და სიმულაციის შექმნა სურთ, თითქოს არ არიან ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლები, თუმცა ისინი კოლექტიურ ნაცმოძრაობას წარმოადგენენ მართველ გუნდში, კომიკურად გამოიყურება უკვე. როგორ აპირებთ ებრძოლოთ message box, რომ ყველანი, ვინც ოპოზიციურ ფლანგზე ხართ, სულაც არ ხართ კომიკურია, კომიკურია უკვე ქართული ოცნება, უკვე რაღაცნაირ სასაცილოდ გამოიყურება, იმიტომ რომ რაღაცა ეთყობა უკვე ისეთ ძიმე ვითარებაში არიან, რომ მრავალრიცხოვანი კონსულტანტები ყავთ დაქირავებული, მაგრამ ვერავინ ვეღარ ურჩევს სწორ სიტყვებს, რა უნდა ელაპარაკონ, იმიტომ რომ რა ვიცი, ახლა ძალიან სასაცილოდ ჩანს ყველანაირი მათი განცხადებები, რომ ნაციონალური მოძრაობის გარდა არ არსებობს ამ ქვეყანაში სხვა პოლიტიკური ძალები, იმიტომ რომ რა ვიცი, მე წამოვედი ნაციონალური მოძრაობიდან თავის დროზე და მათ შორის, იმიტომ რომ არ ვიზიარებდი თეორიკ პოლიტიკურ ხედვებს ამ პარტიის. დღეს უმრავლესობა, მე ვიტყოდი, რომ რა ვიცი, რომ შევხედოთ დიდი უმრავლესობა პოლიტიკურ ძალებში და ლელო განსაკუთრებით ძალიან ნათლად აჩვენებს, რომ აქვს საკუთარი დღის წესრიგი. ჩვენ არც ნაციონალურ მოძრაობაზე ვლაპარაკობთ, არც სხვა პარტიებზე, ბევრს, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ბევრი სათქმელი ჩვენი ხალხისთვის. მათ შორის ჩვენი პარტია არის დაკომპლექტებული ის ხალხია ლელოში, ვინცაც აქვს რეალური საქმეები, ნაკეთები და მე მგონი ადამიანები ძალიან დაიღალენ უკვე აი ამ უაზრო
რაღაცა არ ვიცი, პროპაგანდასაც ვერ დავარქმევს სიტყვების რა ხრუხით, რომელიც ისმის ჩვენს პოლიტიკურ სივრცეში და მათ ძალიან სურთ, რომ ვინმე ელაპარაკოს იმ პრობლემებზე, რომელიც მათ რეალურად აწუხებს და ლელო ამით არის დაკავებული. ქართულ ოცნება შეუძლია გააგრძელოს პროპაგანდისტული ომი ნაციონალურ მოძრაობასთან, დარწმუნებული ვარ, რომ ორივესთვის ეს ყველაფერი ძალიან ცუდად დასრულდება. და ბოლოს უკვე უშუალოდ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილსა და მის მიერ წამოწყებულ პროცესზე მიდაკითხოთ, ლელოს ლიდერებიც იმყოფებოდით ათონელის სასახლეში. რაზე მიმდინარეობს საუბარი? მიმდინარეობს იმაზე, რასაც ამტკიცებენ ქართულ ოცნებაში, რომ ხდება ხელოვნურად პროცესის ინიცირება, სადაც პრეზიდენტი შეეცდება, რომ პარტიები გაერთიანოს, თუ კონკრეტულად რა არის მსჯელობის საგანი, არის თუ არა მსჯელობის საგანი რეალურადაც ის, რაც დაანონსა პრეზიდენტმა, რომ ქვეყანა დაუახლოვდეს. ქართული ოცნება დრო არ შეეგუოს, რომ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ არის ძალიან ნათელი მოლოდინი, რომ მათი მართველობა უნდა დასრულდეს, თუ ამ ქვეყანას სურს ევროპული მიმართულებით მოძრაობა, ხო? იმიტომ რომ ყველამ დაინახა, ეს არის ანტიევროპული, პრორუსული ძალა. ეს დაინახეს მათ შორის იმ ხალხმა, ვინც თავის დროზე იყო ქართულ ოცნებასთან ასოცირებული. ეს არის ძალიან ნაცვლად გააზრებული დასავლეთში. ამიტომ პროევროპული დღის წესრიგის გარშემო და რუსული ხელისუფლების წინააღმდეგ უნდა გაერთიანდეს საზოგადოება და ეს გაერთიანება აუცილებლად შედგება. ლელო მიიღებს ამაში მონაწილეობას, პრეზიდენტი იქნება თუ სხვა. ჩვენ ყველას განვიხილავთ მოკავშირედ, ვინც ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის იბრძვის. მადლობა ძალიან დიდი, რომ გვესტუმრეთ და გაგვიზიარეთ თქვენი შეხედულებები. ლელოს ერთ-ერთი ლიდერი, დეპუტატი სალომე სამადაშვილი სტუმრობდა დღის ნიუსრუმს.